Сахам Шидобис, Моклетана Медровец, Хореба, да эзотерика, Гагизиаре, Цоднас, Вупасухеп, Скуенский, Троев, Чуен, Эльта, Двитовит, Гамбусал, Сетерчия, Кадецема, Гзаджуаре, Дини, Анзоро, Дишария, да так, Омелики, Шултан, Эльта, Овел, Отхшабац, Чуидмет, Садзе, Оригзис, Экстрасенс, Табурзолис, Камарджуебули, Эзотерикули, Центрис, Аспироза, Дамарсабели, Скола Аспироза, Схемзуанели, Схадесхо, Эзотерикули, Мимартулеби, Специалисты, Анзор, Одишария, да, гадецема, кзаджваредин, чули, эртобливи, гадецема, дидмадлобаром, асит гамхмауреба мохва, чуенс, гадецема, чуенс эртоблив, гадецема, да, зхва, смс-би, комментареби, мадлоба, чуенс, сменелс, да, дарцмунебули, вар, эхлац, шемогуертнен, да, чуен танертадариен. Сагам шидобис. Сагам шидобис, мивесалмеби, чуенс, макпребелс, сменелс, да, мадлоба. Им сипарулистис, ромелиц квакавшитис. Чуем грдзноб, да, выквавт им энергия с ромелиц модис. Такое ганда дарцемуне пулеваром. Винц радиус усмес, винц пирдапир этерши. Кви урэпс, хвела капетнердеба, да икнеба царматепули. Мы пирада трац гагицани тука срава чагачарабит бедниери вар. Бедниери вар шейтлепа. Овал дру упро метат там. Ки, да упро метат грузноб ам бедниере бас. Ако миндам, санам тревандал чуэс темазе висаобребдет, чуэс радиом свелеп шевахсенором, шегдлият дагвисват китхоби, да ам китхобзе мигет амум цурави пасухеби, дарекет, эсеги упросорот мукцерет, рагац гаргули Техникури мизезе без гамо дрес са телефону зареб, что он верву пасухеб, тум са ткуен шеклят якте урод, рогор цковол тусь, что он с вайбер номер зе, хутит схрайк си отхмазе текстмете шуидиятаси, да асеве якте урод, что он с фейсбук вэльзе, радио арда и дардо, мог цэлет табаде бис тариги, ткуэни асаки, сахели, да конкрету ли китхва хо, разы ткуа интересов с пасухи, асером якте урод гелит. Вайбер номери Рогорико. Хоть и трек, все, откуда текст мы тоже делаем. А сейчас они алги дангаум динари, откуда текст мы тоже делаем. Тпилище. Если кислород радио сусмен, да мы это квани радио чартули максимум, да вусмен. Колтвис, видно, дорог, да мы чира из телефони, рано мери. Овалтвис, вырезал свою максимум. Это вообще кара, подсходим, то было не так. Отхвоста, хоть и трек, все, отхвоста, так что ты еще делаешь, а сейчас. Да, это уже забирает вид. Да, максимум. Это уже забирает вид. Саинтересо тема, Гокс, там тема Ромелиц, Хвелас, Эхеба, Хвелас, Сагвареуло, Дзала. Сагвареуло, Зогадат, да, из Дзала Ромелиц, Могуецотеб. Как и гет, да, албат хшират упикрил, сагвариулу цхевла хуармак, сагвариулу джаду хуарарис, рами проблема хуарарис, цодва хуар чайдинес, чем мацина прабма эсеро мохта. Такое схвате, что из первого листа обробиса смек и тхетки децром, ай рамден таобазе шейлеба гадавидес и гиве эс цхевла. Замокмедеба. Да, рауцна ориером, Адамин обещал твоить, а рапер зарабатывает на арпикробе. Хвала перца, кстати, логику реакции. Халхи уйла дарит вас. Хо, сейчас обамися. Цагвареуло система арис хе ромелиц ромелиц гадедис са информацию энергия гадедис информация земот да израт пресвепшия раткмунда тотепшит мзгавси энергия икнебеда накопсат Шесабамис гамоихепс. Роцахе авадеба, роцахе сучтеба гаркоули бактериеби да авадебеби туасе шемдек биологиурат, мас цамлавен, шемдек грунтсе хмаребиан дром шейтан гаркоули данаматеби, сакоби данаматеби мистуис да шемдек джамртелдеба хе. Если я чуяни сагуареулу хец, хвела есть информация, михце веби ромели чуян сагуареулус хконда, ещ чайцера ругурц плюс кулеп, дагрог да михце веби. Так хвела есть михце вели амбеби, ромели цвер мивахцет, вер шевцелит, вер давамткицет, анц агвартвес мокпарес, ай певри адамиян сакс тависи,
ფუძე დატოვებული, ხო, ბევრი ოჯახი არის გადასახლებული, ცოდვა არის ჩადენილი და ასე შემდეგ დაკარგულია საგვარეულო ხესთან კონტაქტი. აი ამ შემთხვევაში ეს მინუს ქულები, როცა აღემატება პლუს ქულებს, იწყება საგვარეულო პრობლემა. Საგვარეულო არის ინსტრუმენტი ადამიანის ხარდამჭერისა. Ის იცავს ჯამრთელობას, ფუნქციას, ბიოლოგიას, უნარს ადამიანის ცხოველმყოფელობის, სიცოცხლის უნარიანობის, ძალის, ენერგიის და გამბედაობის. Რამდენად მებრძოლი ხართ, რამდენად შეუპოვარი ხართ, რამდენად აღწევთ თქვენს დასახულ მიზანს, რამდენად მყარი ხართ მიღებულ ბარაქაში, რესურსში, რამდენად ინარჩუნებთ ოჯახს. Ай, ეს ყველა კი. ეს ყველაფერი არის დაკავშირებული საგვარეულოსთან. Ай, როგორ უნდა მივხვდეთ, ზორ ის რო გვაქვს ეს საგვარეულო პრობლემა და შეგვიძლია თუ არა ეს ყველაფერი იგივე გამოვასწოროთ რაღაც გარკვეული თერაპიებით, რაღაცა გარკვეული რიტუალებით, თუ ხდება ეს ყველაფერი. Საგვარეულო პრობლემის მიხვედრა არც ერთულია. Интуициурат, ეს იგრძნობო. Вгрძნობთ, რომ რაღაც არის იქ, რაღაცა პრობლემა არის. Ай, თუ ესეთი განცდა გაგიჩნდათ, აუცილებლად უნდა გადაამოწმოთ სპეციალისტთან. Სპეციალისტთან და განსაკუთრებით ბავშვების ავადობა. 1-დან 12 წლამდე. ეს არის ერთ-ერთი პირველი სინდრომი, ვთქვათ, სიმბოლო იმისა, რომ შეიძლება მაღალი შესაძლებლობით საგვარეულოში იყოს პრობლემა. მეორე და მნიშვნელოვანი ურთიერთობების, ანუ როცა ვერ ვახერხებ დაუჯახებას, ვერ ვახერხებ წარმატებას, ურთიერთობის შენარჩუნებას თუნდაც. Და ურთიერთობა არ გადადის ხარისხზე, არამედ უცებ მთავრდება. ესეც ძირითად შემთხვევაში 99% შემთხვევაში არის საგვარეულო ბედის ხაზების დასაბრუნება. Და როგორ მოვაწესრიგოთ ეს ყველაფერი? ნახეთ. Და რამდენად დიდ დროში იწელება ეს ყველაფერი და შესაძლებელია თუ არა რომ ბოლომდე იგივე გავთავისუფლდეთ აი ამ ჩვენი წინაპრების, თქვათ იგივე ცოდვებისგან და არასწორი ცხოვრებისგან. პროფესიული ჩარევით ხორციელდება განწმენდა 9 თვის მანძილზე. ამის შემდეგ იწყება უკვე შედეგიანობა. თუმცა დღეს ჩვენს მაყურებელს ვასწავლით მეთოდებს, რომელიც თვითონაც შეიძლება რომ გამოიყენონ, გაუმჯობესონ და გამაგარია, ესე იგი ჩვენი გადაცემა, ფაქტობრივად წინა გადაცემაშიც ფინანსებზე ქონდა საუბარი და ჩვენ ასევე ვასწავლეთ რამოდენიმე ხერხი, რომ თავად შეძლონ და გააკეთონ იგივე, ვისაც არ შეუძლია, ვინც ემიგრანტია, ვერ ახერხებს მოსვლას იგივე ასპიროზაში. თუმცა მე მინდა ასპიროზას ტელეფონის ნომერი კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი კითხობს, ძალიან ბევრი SMS ამოკითხავს, ფაქტობრივად ამ ერთ საათში ჩვენ ვერ ვახერხებ და ვერ ვასწრებ და სწორედ ამიტომაც ამ ადამიანებს უნდა თქვენთან პირადად დაკავშირება და ტელეფონის ნომერი, ასპიროზას ტელეფონის ნომერი გახავთ 577-212-767. Ანუ 577-21-77. ნახეთ, როცა მამაკაცები გარდაიცვლებენ ერთი და იგივე ციკლში, ერთი და იგივე სიკვდილით, ხო? პერიოდი მათი არის მოკლე ხანგრძლივობა ცხოვრების. ეს არის საშიში დაავადებები, როცა ბავშვები მსგავსი პრობლემებით ხდება, ასევე სიცოცხლისგან წასვლა, ქალბატონები ჭარბობენ ოჯახში, იღება პასუხისგებლობა იმაზე მეტი ვიდრე საჭიროა, კაცის და ქალის ენერგია არის დაბალანსებული და ქალბატონებს უწევთ შეასრულონ მამაკაცის საქმიანობა, ფუნქცია და ასე შემდეგ. ეს მაჩვენებელია იმისა, რომ რაღაცა აი ამ ხელში არ არის ისე გამართულად, როგორც უნდა იყოს. დასკვნა და როგორ შეიძლება ეს შევატყოთ, ხო, ძალიან მარტივია, ძალიან მარტივია, იმიტომ რომ თუ შენ ხედავ, რომ პრობლემა არსებობს, უნდა დააკვირდე შენს წინაპრებს, მსგავსი პრობლემები ხომ არ ქონიათ. თუმცა წინაპრების ჩადენილი დანაშაულები, ცოდვები ხშირად არ არის პრობლემა, მთავარი მომენტი რაც უნდა შეამჩნიოთ. მაგალითად, თქვენი წინაპარი იყო წარმატებული, მდიდარი, შემდგარი, ქონდა ძლიერი ოჯახი და უცებ ეს ყველაფერი დაინგრა. Კითხვა: რა მოხდა? ვინ წაართვა? რატომ წაიღეს ბარაკა?
ეს რესურსი ისე ვიქარის, გაჩერებულია და ელოდება, როდის ამუშავდება და როდის გადმოა თქვენზე ეს წარმატება. ნახეთ, თუ თქვენ საგვარეულოში ძლიერი შემდგარი ადამიანი ყავდათ, ესე იგი პოტენციურად თქვენ გაქვთ უნარი ეს წარმატება გამოიყენოთ თქვენთვის. თქვენი ოჯახისთვის ეხო. და ეს წარმატება შეიძლება გადმოვიდეს ასე ვთქვათ. ეს რესურსი იკარგება, იმიტომ რომ რაღაცა ხელს უშლის, რაღაცა ბლოკი. მეორე, თუ ყველა ქალბატონი ოჯახდება ჰარმონიულად, მათი ბედისწერა არის კარგი, ძლიერი, შემდგარი, ჯანმრთელობის პრობლემები და დარა და უცებ თქვენ ხართ ისე შემთხვევით თეთრი შემთხვევაში, რომელსაც პრობლემები შექმნა, უნდა ვიკითხოთ, რა ხდება, რამე ისე ხო არ არის. აი ამ შემთხვევაში საგვარეულო არ არის. ის, რაც ინდივიდს ემართება, ეს არ არის საგვარეულო პრობლემა, ის, რაც ჯგუფს ემართება, ანუ ოჯახზე მოქმედებს მთლიანობაში, ეს არის საგვარეულო პრობლემა. თუ მეც, ჩემი ძმაც, ოჯახის წევრებიც ყველა ვზარალდებით რაღაცა უნარით, აი ეს ითვლება საგვარეულო პრობლემად და ჯანმრთელობის პრობლემები, რა თქმა უნდა. ესე იგი, ახლა ჩვენ მცირე სარეკლამო რგოლზე გავალთ, შემდეგ დავამატოთ ის, რომ დღეს გავაჟღეროთ და ვასწავლით, ანუ გადაცემის განმავლობაში როგორი სახით, ასე ვთქვით, ვებრძოლოთ აი ამ გარკვეულ პრობლემებს, რომელიც შეიძლება საგვარეულოდან გადმოვიდა ჩვენზე. თუ კითხვებს დაწერენ, ჩვენ ვნახავთ, აქვს თუ არა მათ საგვარეულო პრობლემა. კი ბატონო, ესე იგი გამოგვიგზავნეთ დაბადების თარიღი, ასაკი, სახელი და ჩვენ, ესე იგი, აუცილებლად გიპასუხებთ იმ კონკრეტულ კითხვაზე, გაგცემთ პასუხს, რომელიც გაინტერესებს. ძირითადად მაინც, ანუ საუბარია იმაზე, გაქვთ თუ არა საგვარეულო პრობლემა და შემდეგ როგორ შეგპირდით, ასევე გვასწავლით იმას, თუ როგორ ვებრძოლოთ ამ პრობლემას, ხო? და აქვე არ გამოგვცეს, აუცილებლად ვისაუბროთ 20-21 მარტზე. კი ბატონო, ნახეთ, საოცარი ამბავი არის, ახალი წელი მოდის, ასტროლოგიური ახალი წელი, რომელიც ესე ძალიან გაგვახარებს ყველას, იმიტომ რომ აი ეს რთული პერიოდი, დაბრკოლებების პერიოდი, რომელიც ახლა ჩვენ ვართ, მეტად უფრო ჰარმონიული, მშვიდი, გაწონასწორებული ხდება 21 მარტის შემდეგ სამყაროში, სოფლიოში. ამიტომაც ეს ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიც უფრო შესუსტდება და სტაბილურდება და მოლაპარაკების კანონზე შეიძლება. ანუ ომსაც გულისხმობთ, ესე იგი, უკრაინაში ხომ ასია? ვიხილოთ გარკვეული მხარეები აი ამ პერიოდის შემდეგ უფრო შეთანხმებულად. ამიტომაც 20-21 მარტი არის ის გარდამტეხი პერიოდი, იოდი, როცა სამყარო იღვიძებს, ძლიერდება და ცოცხლდება წყლის ენერგია. აი თქვენ გახსოვთ, რომ თებერვალში ჩვენ საუბრობდით, რომ ჰაერის საცოცხლო ენერგია, ძალა თავისუფლდება, ხოლო უკვე 21 მარტს, იმიტომ რომ ამ წელს ესე დაემთხვა, თავისუფლდება წყლის ენერგია. ეს არის პერიოდი, როცა ყველაზე ძლიერი არის ძალა დედამიწა. როგორ შევხვდეთ ახლა ამ ასტროლოგიურ ახალ წელს, რომ იყოს ის? ნახეთ, ჩვენ შემთხვევით არ ვსაუბრობთ საგვარეულოზე დღეს, იმიტომ რომ ამ დღეს შეიძლება ჩავუყაროთ საფუძველი საგვარეულო განწმენდას, გამოღვიძებას. ჩვენი წინაპრები 20 და 21 მარტს ამ წელს ესე უწევს, აკეთებდნენ ესეთ რიტუალს იმისთვის, რომ საგვარეულო ცოდვები გამოესყიდათ, საგვარეულო წყევლა, შეჩვენება და ასე შემდეგ განეწმინდათ. ნახეთ, ერთი კვი სხვათა შორის აღდგომის დღესასწაული აღინიშნებოდა ძველად, აი ამ პერიოდში ქრისტიანობამდე ითვლებოდა, რომ მზე იწყებს აღდგომას, გამონათებას. ხო, შესაბამისად ეს ძალიან ძლიერი დღე არის ჩვენი წინაპრების. 21, ესე იგი 21. ნახეთ, 20-დან 23-მდე არის მოძრავი ეს თარიღი. გარკვეული კალენდარული სისტემით ისება. შემდეგ 13 დღე გადავიდა წინ და ახლა უკვე სხვა ამბები გქოს. საოცარი ამბავი. ნახეთ, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, სანამ 20 მარტი მოვა, ერთი კვირით ადრე იწყებდნენ მარხვის
შენახვას. Ანუ შიმშილობას, დიეტას, დეტოქს, განწმენდას. Და მე ყოველთვის ამბობ, რომ ყველას როგორც გესმით, განწმენდა, ისე გააკეთეთ. ვიღაცას ესმის, რომ ფრჩხილები უნდა შეიჭრას, თმები უნდა შეისწოროს, გარდერობი უნდა განაახლოს, დეტოქსი პროგრამები ჩაიტაროს, ხო? Ან რაღაც ისეთი სავარჯიშო, ფიტნეს, გამაჯანსაღებელი, არა აქვს ნიშნობა. ვის როგორ გვესმის წმენდა, სულიერი განთავისუფლება, ფიზიკური განწმენდა, ვისაც როგორ გვესმის, ისე უნდა გავატაროთ შემდეგი ერთი კვირა. ოღონდ, ყურადღებით, ნებისყოფით და მთელი ყურადღებით იმაზე, რომ ეს შედეგი გვჭირდება. გაიწმინდებით, შემდეგ 20-21 მარტს უნდა დარგოთ შვიდი ხე. თქვენი საგვარეულო სახელზე უნდა დარგოთ შვიდი ხე. შეგვიძლია ტყეში, ქალაქ გარეთ, თქვენს ეზოში, სახლთან ახლოს, ნიშნულობა არ აქვს. თავარი უნდა იყოს 7, ესე იგი. ნიშნულობა არ აქვს. რომელი ხე? არ აქვს ნიშნულობა. სად? თავარია აი ამ დღეს სამყაროს დედას, სამყაროს ძალებს, ჩვენს დედამიწას გავუკეთოთ ესეთი საჩუქარი, რომ ჩემი საგვარეულო გაძლიერდეს, ჩემმა საგვარეულომ უფრო ძლიერი ფესვები, მყარი ძალა და გაიწმინდოს კიდევ რა თავარია, ხო? შესაბამისად, აი აქ ესეთი შელოცვა ითქმება, ლოცვა, მოსურვა ითქმება. როგორც ეს ხე გაიზრდება, როგორც ეს ხე აყვავდება, ასევე ჩემი საგვარეულოც გაძლიერდება, გაიწმინდება, აყვავდება და მოვა სამყაროს მხარდაჭერის ენერგია მასთან. თუ აი ამ რიტუალს გავაკეთებ და მე ყოველ წელს ვაკეთებ აი ამ რიტუალს, იმის და მიუხედავად გვაქვს საგვარეულო რამე პრობლემა თუ არა, იმიტომ რომ ამას წლებთან ერთად სხვადასხვა პრობლემები ღვიძებს სხვადასხვა ფესვებიდან, ამიტომაც მე გირჩევთ, რომ წელს თუ არ გაკეთებთ არასდროს, ეს იყოს ის დღე, როცა დაიწყებთ თქვენს ოჯახზე, შვილებზე ზრუნვას. ზრუნვას ესეთი სახით. კი, ჩაუფიქრებთ ზრუნვას. ნახეთ, თქვენ ახსენეთ ემიგრანტები და ალბათ არ აქვთ ყველა საშუალება, რომ გავიდნენ, ხე დაარგონ, სახელმწიფოს შეუთანხმონ, უცხოეთში ესეთი კანონებია, რომ ხეს ვერ დარგავ და ვერც მოჭრი თუ არ შეუთანხმო. აი ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? მე თქვენს გადაცემაში, ხო, ჩვენს გადაცემაში, ხო, ექსკლუზივს გავცემ. მე ხშირად საუბრობდი, რომ არსებობს რიტუალი დამიწებისა, რომ უცხოეთში ადამიანი იყოს წარმატებული. მაგრამ არ გვითქვია, როგორ უნდა გავაკეთებინა ეს. ამიტომაც ჩემო ემიგრანტებისთვის ეს ექსკლუზიური ინფორმაცია ჩვენს გადაცემაში. ემიგრანტებო, იმ შრომის, იმ ენერგიის, იმ წვალების საფასურად თქვენ შეგიძლიათ გაიმარტივოთ ცხოვრება და იმ ქვეყანასთან შეხვიდეთ მოლაპარაკებაში. ნახეთ, სადაც არის ცენტრალური ადგილი იმ ქალაქისა, სადაც თქვენ ცხოვრობთ. რო აღხსნათ, ცენტრალური ადგილი თბილისში არის რუსთაველი. ხო, სადაც ხალხი იკრიბება მეტად, მოძრაობს, მნიშვნელოვანი პოლიტიკური თუ ასე შემდეგ გადაწყვეტილებები ხდება იქ, ამიტომაც ცენტრი, გული გადაწყვეტილებებისა და ძალისა მდებარეობს რუსთაველზე, ხო? კონკრეტულად ამას აქვს რომელი ადგილი? ეს არის სადაც არის ის კონკრეტული ქალაქი, სადაც იქნებიან ანუ ემიგრანტები. შესაბამისად, იქ გვაქვს ჩვენ წრიული, ჩვენ გვაქვს ენერგია, ხალხი შეკრება და თქვენ უნდა გამოითვალოთ, დაინახოთ, იპოვოთ იმ ქალაქში, სადაც თქვენ ცხოვრობთ. ეს ცენტრალური ადგილი. სად არის ყველაზე ისტორიულად მნიშვნელოვანი ადგილი. როგორც კი ამ ადგილს იპოვით, როგორც კი ნახავთ, სად შეიძლება ეს იყოს, თქვენ მიდიხართ აი ამ ადგილას. დგებით ცენტრალურ ადგილას, სადაც ხალხი მოძრაობს, ენერგია იგრძნობა და ასე შემდეგ. აკვირდებით თქვენს სუნთქვას. აი, ერთი წამით შედით მედიტაციაში. იგრძნით თქვენი გულის ცემა, ვიბრაცია, პულსაცია. კონცენტრირდით მაქსიმალურად თქვენს თავზე და 4 ცალი მონეტა. მონეტა 4? წინ.
Хо, ну ეს იმ ვალუტით, რა ვალუტასაც თქვენი გამოიმუშავებთ, ხო, ცენტები და ასე. Შემდეგ ერთ ზვისრით წინ, ერთ ზვისრით უკან, ანუ ზურგს უკან ხელით, ერთ მარცხნივ, ერთ მარცხნივ. თანმიმდევრობასაც აქვს მნიშვნელობა, აი ეს უკან. Зогадат მნიშვნელობა აქვს, იწება ხოლმე უკან, მარცხნივ, მარჯვნივ და შემდეგ წინ. Та ше саба мисет чави пикреп тром. Ам калакис зала, ам калакис им цвелебу мимигет ме да изрунет чемзе рогурц ткенс шулзе рогурц ам мицазе дабадебул адамианепсе. Нахет рогурц кес мохтеба. Игрдзнобт ром агар иглебит. Фехебе агар кткиват да ар гецкебат звал сахсрвани проблем. Имитом ром иммигрантების უმეტესობას, იმიტომ რომ არ გააჩნიათ საგვარეულო მიწის მიღება და ის ქალაქი მათთვის უცხოა, სადაც ცხოვრობენ, ეწყებათ ჯანმრთელობის პრობლემები, ძვლოვანი, სახსროვანი, ნერვული, ფსიქოემოციური, იმიტომ რომ ქალაქი მხარს არ უჭერს, არ წმინდავს და არ აშორებს იმ ნეგატივს, რომელიც გროვდება. აი ამიტომაც ისინი უფრო მეტად განიცდიან. ეს რიტუალი პირველი დაეხმარება მაშინ უკვე მხარდამჭერის სული, ძალა რომელიც დაიცავს ქალაქის მცველებს. შეიძლება თბილისად ძალიან ძლიერი მცველი ყავს და ბევრი ადამიანი რომელიც თბილისში ცხოვრობს არ აყავს მიღებული და გასწავლით და იგივე შეიძლება თქვა გაკეთდეს ჩვენთანაც. Тут висят аршеузле, ро игве эс 7 хе даргос. Ну, ару на гакатдес, ауцилевас на гакатдес. Ай ме роца чамоведи, ау пирвелас гавакете эс иго. Да небисмиер кვეყანაш, ну туриствол ро чавдивар, ყოველთვის პოულობ ესეთ ადგილს ცენტრალურს, ეს ყველა ქალაქში, ყველა ადგილას. Ну, პირველ ვეტრეს, როცა ჩადიხარ თანო, ხო, ისო ქალაქებად მიგიღოთ. Хо, туристული ადგილები ძირსადაც იქ მიყავ ხართ, სადაც ესეთი ადგილები არის, ხო? შესაბამისად, ჩვენ აი ამას ვაკეთებთ. შეგვიძლია მივიტანოთ ქოთნის ყვავილი, დავტოვოთ სადმე იქვე კუთხეში სკამზე, ცენტრალურ ადგილას დავდოთ იქ სადმე, ანუ დავტოვოთ ყვავილი. ნახეთ ჩვენთან ძეგლებთან მეაქვს ესეთი ყვავილები, ხო, რუსთაველზე ხშირად ტოვებენ გმირთა მემორიალი, ესე თქვა, იქაც ტოვებენ და ეს ყვავილების მიტანა არავის არ უყურს, იმიტომ რაღაც პატივისცემის ნიშნად. ანუ ქალაქის სულების პატივისცემად. ნახეთ, ადამიანი რომელიც ამბობს, არ მიყვარს საქართველო, არ მიყვარს თბილისი, ვერ ვიტან აქაურ ენერგიას, აქაურ ხალხს, ასე შემდეგ, აქ როგორ ცხოვრობთ, აქ აი მაგას ხოშ რა ხდება, აი როგორ არ უნდა იფიქროს ადამიანს, რა უნდა გავაკეთოთ, რომ მასე არ იფიქროს. ნახეთ, ვერ ვიტან აქაურობას, მაგრამ აქ ცხოვრობ. ეს არის ყველაზე მომაკვდინებელი პროგრამა, რომელიც ხელს გიწყობს, რომ რა შეიძლება სწრაფად იყო ცუდად. და როგორ შეიძლება ცუდად იყო? შენ თუ ის ქალაქი არ გიყვარს, სადაც ცხოვრობ, იქ არ უნდა იყო. ერთი წუთითაც არ უნდა გაჩერდე. ან უნდა შეცვალო შენს გონებაში და რატო? ჩემს პაციენტებს ხშირად ვატყობ, მსგავს გამომლებებს, რომ არ მიყვარს ეს თბილისი და აი ვერ პოულობ სამსახურს, ვერ პოულობ ურთიერთობებს, ვერასდროს ვერ იპოვი. შენ თუ არ გიყვარს ის კალაქსა ცხოვრობს, ის არ გაჭმევს. Да, როგორ უნდა შეცვალო შენ დამოკიდებულება? Ну, თუ ესე ფიქრო, პლუს ვერ ახერხებ იგივე საქართველოსთან წასვლას. მეც მინახავს ბევრი ეგეთი ადამიანი, რომელიც წუწუნებს ყოველდღიურ ცხოვრებაზე თბილისში და საქართველოში, მაგრამ თქვათ, წასვლის საშუალებაც არ აქვს. Ай, მაგ შემთხვევაში როგორ ვეხმარებით ეგეთ ადამიანებს? Კაცრად უნდა შეცვალოთ და უნდა ვთქვათ, რომ ეს არის არანორმალური. ეს არის არასწორი დამოკიდებულება. იმიტომ რომ როგორ შეიძლება არ გიყვარდეს ადგილი, რომელიც გაჭმევს? დღეს შენ რო სახში მიხვედი და საჭმელი გაქვს, ეს იმ ქალაქის დამსახურებაა, სადაც შენ ცხოვრობ. შენ რომ აღიქვა ყველაფერი, რამდენი საფრთხეს გადაურჩი, რა მოხდა შენ ცხოვრებაში დღეს, აუცილებლად გეყვარება შენი საგვარეულოც და ის ქალაქი, სადაც ცხოვრობ. ნახეთ, როცა გიყვარს ადგილი, როცა გიყვარს ის, სადაც შენ ცხოვრობ, თუნდაც მეუბნებიან, მოვიტყუო, ჯობია მოიტყუო. ვიდრე და თავიც მოიტყუო. ხო, ჯობია შეხვიდე როლში, ვიდრე იძახორო ვერ. დაკვირვებული ვარ, გამოკვლეული მაქვს და ზუსტად ვიცი რა სიცუდეები,
ხდება იმის შემდეგ, როცა ადამიანი ამას ხშირად ამბობს. ამიტომაც შეიყვარეთ ის ადგილი. Აი თქვენ პაციენტები ახსენეთ, ვინც მსგავსი პრობლემით მოსულა, იმ რაღაცა გარკვეული თერაპიების შემდეგ შეუცვლია შეხედულება და დღეს უკვე სხვანაირად ნახეთ ფიქრობს და ცხოვრობს. როგორც კი შეუცვალეთ შეხედულება, სწრაფად მე ვიცი ეს როგორ უნდა გავაკეთო, დაიწყო სამსახური, დაიწყო ურთიერთობები და ვერ კითხები რომ აი ხო ხვდები რომ ის დამოკიდებულება გიშლიდა ხელს რომ ვერ ინარჩუნებდი ვერაფერს, არ გქონდა არაფერი. შესაბამისად ეხლა გაქვს ის რაც გინდა რომ გქონდეს და კმაყოფილი ხარ. არა, მე კმაყოფილი ვარ აქ, მაგრამ ეს მაინც არ მყოფის, უმინდა წასვლა. ნახე, წადი, რა პრობლემაა, მაგრამ უნდა გიყვარდეს აქ და უნდა გინდოდეს იქ. წაბძანდი და იყავ. ნახეთ და რატომ ამობ ამას? ყოველი ლოცვა მართლმადიდებლური სხვა რელიგიური წარმომადგენლობის არის ის, რომ სხვა წარმომადგენელი, სხვა ერი, სხვა რელიგიის არ იყოს სასურველი, არ იყოს საჭირო ქალაქში რომ შემოსულიყო, ისინი დამპყრობელები იყვნენ, საშიშროება იყო, მიხვდით? და ამიტომაც იმდენად მიწები არის აი ამ ლოცვით გაჟღენთილი, რომ შენ სხვის მიწაზე რო ჩადიხარ, პრინციპში მიუღებელი ხარ თუ თავს არ დაიმკვიდრებ ენერგეტიკულადაც, რომ ეს ლოცვა რჩება. საქართველოში ხომ გმირები, სისხლი, შეეწირა, დაიქცა, აშენდა ეკლესიები და შესაბამისად ჩვენთან ეხა შეიძლება ჩამოვიდნენ ესეთი ადამიანები და აქ სურდეთ მათ რომ დამკვიდრდნენ. ქართული სული, ის ენერგია რომელიც არსებობს, მიხსიერება რომელიც გვაქვს, აი ესეთ ადამიანებს საფრთხის თვალით უყურებს და კიდე თუ იტყვის ის რომ საქართველო არ მიყვარს, შესაბამისად უარეს, ესე იგი ვაძლიერებთ საბრძოლო კოც რომ ქალაქმა გარიყოს. ასე რომ ქალაქმა რომ მიგვიღოს და ეს ცუდი ენერგეტიკა გავიდეს ჩვენგან და ყველაფერი კარგად იყოს, პირიქით უნდა რაც შეიძლება დადებითად ვიყოთ განწყობილი იმ ქალაქის მიმართ, სადაც ცხოვრობთ, ის ქალაქი რომელიც იგივე გვანიჭებს ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და პლუს გვაჭმევს, ხო, როგორც თქვენ აღნიშნეთ. კი, აუცილებლად გვაჭმევს და გვიცავს და გვფარველობს. ნახეთ, ეს აუცილებელი, ეს პირველი, ეს საგვარეულოა თემასთან ძალიან ახლო, ეს ერთ-ერთი შემადგენელი. ამიტომაც მე გირჩევთ რომ თქვენს ქალაქზე ზრუნვა შეგიძლიათ ყოველ დღე, აჭამოთ ცხოველებს რომელიც გარეთ არიან, ხო, ძაღლები, კატები, ასე შემდეგ, ის არიან ისენი ვისაც ჭირდება მზრუნველობა, ვის დახმარებას ითხოვს ხელი, ვისაც აქვს გაზრუნება, ესეც ქალაქზე არის დამოკი, თბილისი აჭმევს მათ, ხო, მაგრამ სხვა რეგიონებში სხვა მართლებები. ამიტომაც თქვენ თუ გინდათ რომ ქალაქს მადლობა გადაუხადოთ, ამის უამრავი საშუალება გაქვთ და ამასე შემდეგ მომავალ გადაცემებში აუცილებლად ჩვენ ხა ძალიან კარგი რჩევები მივეცით ემიგრანტებს, იმიტომ ძალიან ბევრი ემიგრანტი ყოველდღურად ჩვენ გვისმენს, უსმენს არ დაიდარდო და ფიქრობ აუცილებლად გაითვალისწინებენ ამ ყველაფერს. კი ბატონო, ნახეთ, ემიგრანტებისთვის სპეციალური რჩევა, რეკლამაზე ხარ უნდა გავიდეთ? რეკლამა ცოტა ხანში, კი ბატონო. კი, ნახეთ, ემიგრანტებისთვის სპეციალური რჩევა ის, რომ თუ ესეთი ადგილი იპოვეთ, ჩათვალეთ რომ 50% თქვენ გაგიმართლოთ და იპოვით წარმატებას, განახლებას და სიცოცხლის ენერგიას. მე შევეცდები რომ შემდეგ გადაცემაში ემიგრანტების გაგიზიაროთ ის საიდუმლო ცოდნა, რომელსაც მხოლოდ ესე დახურულ სივრცეებში ვეუბნებით ხოლმე ჩვენს ადამიანებს, ჩვენს პაციენტებს. რაც შეეხება საგვარეულოს, ხო? საგვარეულოსთან, დედასთან და მამასთან კავშირი. აი პირველი საიდან უნდა დავიწყოთ დიაგნოსტირება, განხილვა, როგორი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს მშობლებთან? Ну, а моди თავიღოთ რომ ცუდი ურთიერთობა გვაქვს, იმიტომ როცა კარგი გვაქვს, ალბათ აღარც ეწებ, ხო, რაღაცა გარკვეულ პრობლემას. ხო, კარგსაც აქვს მდგომარეობა, როცა დედან мама ბუროტად ერევა შვილის ცხოვრებაში, ამაზე ცუდი არაფერი არ არის. ამას ჯობია წავალოთ, როგორ უნდა ვებრძოლოთ? ნახეთ, დავიწყოთ შემდეგნაირად. რას ნიშნავს, როცა მამასთან ურთიერთობა არ აქვს?
ან რთული ურთიერთობა გაქვს. ერთი მხრივ ეს არის ძალა, რომელიც რატომღაც არა გაქვს, ანუ მუდმივად გაქვს შეგრძნება დაუცველობის. ეს სინდრომი ბავშვებში ვითარდება. შემდეგი სულიერი სამყაროს აღქმა რთულდება. იწყება გარკვეული შიშები მიღწევებისა, მაგრამ აძლიერებს უნარს, რომ საკუთარ თავზე უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა. დედასთან ურთიერთობის პრობლემა შეიძლება იყოს მატერიალური კეთილდღეობის, ფინანსური ჯანმრთელობის თვალსაზრისით პრობლემების საწყისი. ბებია და ბაბუასთან პრობლემები, ასევე ხშირია, ხო? შეიძლება იყოს მადლის და შენი სიკეთის განვითარების, მაგრამ სამყაროსთვის ნიშნულობა არ აქვს. ეს კარგი დამოკიდებულება გექნება სამყაროს დედის მიმართ, თუ სამყაროს მამის მიმართ, თუ შენი მშობლების მიმართ, ხო? გიყვარდეს შობელნი შენი, დედა და мама შენი, ხო? ამიტომაც თუ ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა რომ ვიკონტაქტოთ, არ გვაქვს საშუალება რომ ვიურთიერთოთ ჩვენს მშობლებთან, გარკვეული მიზეზების გამო, სამყაროს დედის და სამყაროს მამის სიყვარულით ეს ყველაფერი ნაცვლდება. თუ ეს არის სწორად აწყობილი, ანალოგიურად სწორი ჰარმონიული კავშირი ხდება თქვენთან და თქვენ იწყებთ სუფთა სიცოცხლით სუნთქვას. მიხვდით, ხო? მიხვდით, კი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ დაგვისვათ კითხვები და მიიღოთ ამომწურავი პასუხები. გამოგვიგზავნეთ თქვენი დაბადების თარიღი, კონკრეტული კითხვა და ჩვენ აუცილებლად გაგცემთ პასუხებს. ჩვენ საინტერესო კითხვა დაისვა, რომ დედა როცა წყევლის შვილსო, მაინც უნდა გვიყვარდესო? ეს ამოვიკითხე ზერწამს. ცითრა არის, რომ სიყვარული განსხვავდება, რა თქმა უნდა, დედა თუ შვილს აზიანებს თავისი უმეცრებით, ხო, ამ შემთხვევაში გაუცნობიერებლობით, არცოდნით საკითხის, ან გარკვეული პრინციპულობით და ასე შემდეგ. ეს არის, რა თქმა უნდა, პრობლემა, რომელზეც უნდა ვიზრუნოთ, გამოვასწოროთ. ცხოვრება არ არის მარტივი, არ არის მშვიდი და არ არის ლამაზ ფერებში ყოველთვის მორთული, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება განვითარება, გვჭირდება წინსვლა და ეს დაფრკულებები. მე ვფიქრობ, მაინც ალბათ უნდა გვიყვარდეს, რადგან მშობელია, პირადად მე ისე ვფიქრობ, თუმცა როგორ უნდა გამოვასწოროთ მისი ჩვენ და მის შეხედულება. აუცილებლად უნდა გვიყვარდეს, მაგრამ არის სპეციალური დამცავი საშუალებები, რომელიც მსგავსი ზემოქმედებისგან ადამიანს იცავს და მე ვიცი, რომ ბევრი არის ამის მსხვერპლი, ამ პრობლემის მსხვერპლი არის ბევრი ქალბატონი და მამაკაცი ასევე, რომელიც მშობლები ერევიან მათ ცხოვრებაში და ასევე შვილები, აგრესიული დამოკიდებულება ეს. და სწორია თუ არა, თუ კი მსგავს სიტუაციაში არის ადამიანი, რომ ერთგვარი დისტანცია დაიცვა მასში შემშობლებთან? დისტანცია არ შველის. მშობლებსა და შვილებს შორის იმხელა ენერგეტიკული კავშირია, რომ დისტანცია ყოველთვის არ შველის. ეს ენერგია იგრძნობა. ასევე მეუღლეებს შორის, ცოლ-ქმარს შორის. ნახეთ, თუ ადამიანები ერთმანეთს მხარს არ დაუჭერენ, არ წაახალისებენ, არ მიცემენ ძალას, არ გააძლიერებენ, ისინი არასდროს არ იქნებიან ისეთები, როგორიც გვინდა რომ იყვნენ. და თუ კი ჩვენ მათ ვერ შევცვლით, მაშინ რას ვაკეთებთ, როგორ ვიქცევით? თუ კი ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები და უბრალოდ ჩვენ არავის შეცვლის უფლება არ აქვს. ყველას აქვს უფლება და თავის უფლება იცხოვროს ისე, როგორც მას სურს. იყოს უბედური თუ ესე უნდა და იყოს ბედნიერი თუ მას ესე სურს. სხვის გარეშე, სხვის ტყავს ჩვენ ვერ მოვიერგებთ, ხო? თუ დახმარებას გთხოვენ, ვეხმარებით, თუ არ გთხოვენ, არ ვეხმარებით. დედა ვერ იცხოვრებს შვილის ცხოვრებით, შვილი ვერ გააგრძელებს მშობლის დაწყებულ საქმეს. ეს უნდა გავიაზრეთ. შემდეგ გადაცემაში, რადგან ჩვენ თემა ვერ ამოვწურეთ და შესაბამისად დიდი თემა ამას აუცილებლად გავაგრძელებთ და მე ერთ რჩევას 21 მარტი შეიყვარეთ, 20 მარტი შეიყვარეთ, აღნიშნეთ მაქსიმალურად ყველა ის რჩევა, რეკომენდაცია, რომელიც ასტროლოგიური ახალი წელია, მეგობრებო, ვინც ახლა შემოგვიერთდა, რომელიც აქამდე იყო მიღებული, შეგიძლიათ ამ პერიოდში გამოიყენოთ ახალი წლის რიტუალები, თებერვლის პირველი თებერვლის რიტუალები და ყველა ის
შესაძლო გამაძლიერებელი შეგიძლიათ აი ამ პერიოდში ჩაატაროთ თუ ვერ ჩაატარეთ აქამდე და გარდა ამისა ყველაზე მთავარი დარგი ხე მე ამას გირჩევთ რომ ყველაზე ძლიერი რიტუალია სურულების ასასრულებლად აი ამ დღეს 21 მარტს 20 მარტს 20-დან 21-ში რო გადადის შეიძლება მოიხატოს კვერცხი დაეწეროს მას თქვენი სურვილი და აი ამ შემთხვევაში თქვენი სურვილი უფრო წარმატებული იქნება და მარტივად დასრულდება. და უნდა შევინახოთ ეს კვერცხი ალბათ. უნდა შევინახოთ. სადა მაგვიხდება სურვილი თუ როგორ ხდება? ნახეთ კვერცხი არის სიცოცხლის აწყისი, ძალის მომცემი, ძალა რომელიც ძლიერდება. შესაბამისად აი ამ სიმბოლოს ჩვენ შეგვიძლია ჩავუთქვათ სიცოცხლე რომ სურვილი რომელიც გვინდა რომ დაიბადოს, რომელიც გვინდა რომ აღდეს. შეგვიძლია წავიღოთ მინდორში, დავდოთ და იქ ასე თქვათ შეექცებიან ცხოველები, შეგვიძლია წყალს გავატანოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შენახვა არ არის მიზანი შეწონილი. Ту аргамуват след гулста, и рогурц саагдгому кверцхеби, რომელიც არის ესეთი გაფორმებული, თუ ეს არ გვინდა რომ შევინახოთ, მაგ შემთხვევაში ჩვეულებრივად ვაგდებთ. ესე იგი დავაწერთ სურვილს და შემდეგ შეგვიძლია წყალს გავატანოთ იგივე მინდორში დავტოვოთ და ეს ყველაფერი ხდება 20-ში თუ 21-ში? 20, 21-ში. 21-ში შეგვიძლია და 20-ში ესე იგი. აი ამ ორ დღეს შეგვიძლია ეს გავატანოთ. და თუ რამოდენიმე სურვილი გვაქვს, როგორ ხდება? ხა შეგვიძლია ბევრი კვერცხები ნახეთ როგორ არის სურვილები შეგვიძლია დააწეროთ და დატოვოთ. ამას ცხოველები ჭამენ, მიირთმევენ, ამიტომაც ძალიან უყვართ ესეთი სანვაგეები, ხო, მათთვის. შეგვიძლია დავახატოთ ხე ჯანმრთელობის სიმბოლოდ, მზე წარმატების მაჩვენებლად და დავწეროთ ჩვენი სურვილი, თუ გვინდა რომ კონკრეტული სურვილი აგვისრულდეს. აუცილებლად გაითვალისწინეთ. კი, ჩვენ ახლა ვუპასუხოთ კითხვებს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ბევრი კითხვები არის. კი, თან საკმაოდ ბევრი, არ ვიცი რამდენად ყოველას დავაკმაყოფილებ, თუმცა ჩვენ ყოველ ოთხ შაბათს ვთილობთ, რაც შეიძლება ბევრი ადამიანის SMS გავცეთ პასუხი. ესე იგი, გამარჯობა, ჩემი წარმატების კოდი მაინტერესებსო 2001-0907. Гуанца. Сама самоц да цхрамет. Арит царматабис коди мистуис. Сами шведи цхра. Сами шведи цхра. Сама самоц да цхрамет. Шамдык? 21.05.1983 წელი 18 თებერვლიდან დამენგრა სრულად სამსახურის თემა შემოსავლები უკვე ნული მაქვს პირადიც კონფლიქტი დაშორების და მუქარები მოდის მისგან კარმული წყვილი ვართ ადრე ვიყავი წლების წინ შენთან დიაგნოსტიკაზე კითხვა რას ხედავ ამ ორ თემაში 2-3 თვის ვადისთვის ან ამ წელს პროგნოზი გთხოვთ იქნებ პირადი დავალაგო და სამსახურსაც ვეცდებიო. აი ის დაბადებული არისო 10-12-70 წელსო. აი მოწესრიგებულად გვითხრა ყველაფერი. ეთქვა რომ ესე იგი 10-83-11 ახო. ძალიან ბევრი SMS-ია. ხო, ნახეთ როგორ არის ჩვენი ამბავი. თვითონ ამ ადამიანს სახელი არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში პერიოდი ძალიან კარგად გამოუსწორდება და შემდეგი პერიოდების საშუალებას აძლევს, რომ წამოდგეს ძლიერად იყოს და ყველაფერი შეძლოს, იმიტომ რომ კარმული ენერგეტიკა უმთავრდება და საშუალება ეძლევა, რომ მიაღწიოს თავის დასახულ მიზნებს, გეგმებს, სურვილები აიხდინოს, მაგრამ ამ ურთიერთობას უკვე დიდად მომავალი აღარ აქვს, დამთავრდა მათთვის ურთიერთობის ხიდი ჩაწყდა. ეს პირად ურთიერთობას რაც შეეხება და სამსახურზეც გვეკითხებოდა. აი დანარჩენი მიმართულებები წესით ყველაფერი გამოვა და კარგად იქნება. გამარჯობა, თაკო, გთხოვ წაიკითხე და ანზორის
დახმარება ამორ ადამიანს ძალიან ჭირდება, გთხოვთ წაიკითხეთ. ესე იგი, ქალბატონი არის 21.08.1984 წელს დაბადებული ირმა და ლაშა არის დაბადებული 08.12.1989. Пиради და ფინანსები და საგვარეულო წევლა ხომ არ აქვთ რომელიმესო. Говорю, уцкала мне там, там мне агрессивно берен. Ертманетис мимарт ორივე და ეს დაბრკოლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა წევლები 11. ხო, ნახეთ როგორ არის ამ ადამიანების ურთიერთობაში არის პრობლემა, მათ აქვთ გამაძლიერებელი ერთმანეთის მიმართ აგრესიის. Მოკლედ იწვევენ ერთმანეთს, რომ შეაშფოთონ ერთმანეთი. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ ზემოქმედებას, რომელიც მათ ხელს უშლით, ოღონ ეს არ არის საგვარეულო, ეს არის განხორციელებული და ჩარევა სხვა ადამიანების მხრიდან, რომელიც მათ ურთიერთობას ხელს უშლის. Тунца. А муртиртопис дасацқисиц ро ганвихило, рагац арасцорат дайцо тавиданве. Арасцор платформазе, сапудзелзе ашенда эс уртиртопа. Акс момавали а муртиртопа. Шесадзлобуба момавлиса акс ро гамосцортас, тунца дабали мачвенеблит. Тако ჩემი წარმატების კოდი იქნებ კითხოთ 08.12.1985. 08.12.1985. Самас 58. 3 5 Сами хутирва. Макос გავეცით მოკლედ პასუხი. Тако, გთხოვ წაიკითხე გამარჯობა. 1986-10-01. Როგორი წელი მექნება და კიდევ თუ მეყოლება შვილი, როგორი იქნება ჩემი პირველი შვილის ჯანმრთელობა მომავალი, არის დაბადებული როგორც მივხვდი 2018 წელს. 18 შემდეგ? А, 14-10. Повнахот. Бавшу ჯანმრთელობის მდგომარეობა იქნება კარგად, იმიტომ რომ ძლიერი ენერგეტიკული რესურსი აქვს და წარმატების ენერგიას იზიდავს. Ვარსკვლავ ბიჭუნა თუ გოგონა, შესაბამისად მისი ენერგიას იცავს ფარველი ანგელოზების ძალა და ყველაფერი იქნება კარგად. რაც შეგეხება თქვენ, გადაჭარბებული არის ქალურ ენერგიებში მამაკაცური ენერგია, ხელს უშლის თქვენს განვითარებას, იწყებთ ბევრ საქმეებს, ვერ აღწევთ იმ შედეგებს, რისი მიღწევის სურვილიც გაქვთ. ამიტომაც ბედის ხაზებში ხელი შემშლელი ფაქტორები აღმოსაფრელია, გასაწმენდია, რომ არ იყოს ის სირთულე, რომელიც თქვენ მოყვებათ. საგვარეულო კუთხით პრობლემები ამ დაბადების თარიღში არსებობს და ეს პრობლემები არის გამომდინარე იმ პრობლემების დანაკარგებისგან, რომელიც საგვარეულოს ჰქონდა მესამე, მეოთხე თაობა. ასე რომ შეგიძლიათ მიმართოთ ბატონ ანზოროდიშარიას. მე ასპიროზას ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ: 577-21-77. ესე იგი, 1 ივლისი 1980 წელი, 41 წლის ვარ და ზოგადად მაინტერესებსო და ფინანსებიო. Инга.
Инга, нахет рогурарист, кен дабадебис тареши гакут коди, ромелиц анулепс и михцевепс, ромосад ромелиц гиндет. Веричард адвилат импотенциалс, шестацилбепс, унарепс, тахарджули дройс. Михебули, шемосавали, тиквенс хаджи, верчер, типа уртертовый, помолит кунцети нишнолования, информас, веригепс, рад, тиквенс саджирва. Шесат солелия, тиквенс даба дуби старикши, ганули вискоди, там шум тхвеши, хвала пери, упрокаргат и кнебада беднири и кнебед. А я мистюз ме гирчев тквен, пром атарот зурмухти. Зурмухти? Тих. Авар эмигранты, атасхра самоц да отхи, ати отц да отхи. Атасхра самоц да отхи, ати отц да отхи. Ма интересепс финансеби хатуна Симонишвили. А я мшон тхуэш чунда вкитвот, ра сагуару улу сахл, тан раме трагеди ахуар, мохта ахуар да ицу ахуар да ингра ахуар, шеем тхуар раме ганса кутра були проблемы, мта таба дэби старичи мачуэне белия. Антуитон хуар акс мига були трану павшу баши, чаму варден. Да, це мама, мота хилобе біда сішенте, кімітеро, аріс гаркоголі коді, ромеліц хил сушлі, сама дам'ян, сміюхо, шчам хилобі, смхарда чера, сагвареволом хрида. Шем дегі, рамаден м'яма, вікіт, хода, нелоко. Да, сосрусу ахолдеба, чуани гада цема. Гамар джоба, батон анзортан мекнеба, китхо рогориц арматабулиц али мекнеба. Чуидмети 0-2 атасхаз утхмоци, мадлоба цина спаро. Чуидмети 0-2 атасхаз утхмоци. Рогориц али гуэкнеба, хо? Рогориц али? Цели არის ძალიან საინტერესო საკუთარ თავის ამოცნობა, შეცნობა, განვითარება, ზრუნვა, რომ ახალი შესაძლებლობები განვითარდეს, სულიერი ცნობიერი სწავლის პერიოდია, ჩაღრმავების, აი საკუთარ თავთან მსჯელობის წორი განახლების პერიოდია, ამიტომ ეს პერიოდი იძლევა ძალიან კარგ შესაძლებლობებს საკუთარი თავზე იზრუნოთ. Аджиба период. Мешвиде тве арис ртули, данарчени периоди арис гармониули, мецхре тве арис карки. Мецхре, саги ари полозе карки. Мас адзи, царматебис энергия, дадебит мешвиде тве сунда эритос. Хо. Ну а тасхас отхмоц да отхи, оз да отхи, нол отхи. Хо, мэрю? Ирбали да финансеби да ра тилисмеби арисачеро. Нахет рогорарис амадамиан, унда тарус ангелозебис бюджети, эсети тилис марсебепс, ромелиц мас даехмареба холо. Мис энергетикаши игрдзноба коди, ром тавис мимартулеба сакмес арасрулебс, да мис иргулив шекребели адамиенеби мас хелс ушлиан, ром тависи ресурси сорат гамоиканас, амитом сорат шиапасос гаремац. Если кичуанс Facebook Live за цалием певри SMS, да, арвици, рухрамовики схвам дени. Циури Георгадзе, оздарва ядвари, атас цхрас. Он мазда цамети цали. Дорогой интерес. Зогади. Цюрис, табадебис тарихши энергетика ари сакмаут гармониули, хари, мас эс период, эс цари, ძალიან карги акс, и мистюис он сакутар тавзи изрунус, да мокрот потенциали акс и мисаро шезлус исрац амденихани сурда, да ундодару мейхци. Оц да экси 0-2, самоцта тхутмет, и ра тилисма уна атарос. Атасха самоцта тхутмет. Тхутмет, ал забадебули, оц да экси 0-2. Мама да меня счирдеба тилисма, ром дайхмар загадац хотелеба без михлебаши, руара ильюс химдрос рацам нишнолуани периоде мисцхоребаши, амистюс идеалури икнеба, хутишовули сваршклави, ძალიან დაეხმარება ეს თირისმა, რომ ყოველთვის იყოს სწორ გზაზე, ესე ვთქვა და გზაჯვარედინზე სწორი გზა რომ არჩიოს, ხო? გზაჯვარედინზე სწორი გზა. Და ეს ყველა თილისმა, ანუ მოდი აქვე დავა კონკრეტოდ არის, ხო, ასპიროზა ცენტრში? ასპიროზაში შეუძლიათ მოვიდნენ და იგივე შეიძლება. არის ასპიროზაშიც და არა მარტო ასპიროზაშიც, ხო. ზოგადად ეს თილისმები ცნობილი არის.
უძველესი უხსოვარი დროიდან, თუმცა ასპიროზა რა თქმა უნდა ამ თვლისმებს ახლა ამსათებს. Პირველი ივლისი და 1980 წელი, 41 წლის, ეს კი ამოვიკითხეთ. Კი, რაც მახსოვდა. Ძალიან ბევრჯერ არის თან გამოგზავნილი რამოდენიმე და როგორ შეიძლება მასთან დარეკვა გვინდა და პირადად გასაუბრებაო. მე საკონტაქტო ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ 577-21-67-77. შეგიძლია დარეკოთ. Лела Кохудзе заинтересовала. Шемдег вар эмигранти 1983-01-06 финансები აინტერესებს. Ძალიან ძლიერი და კარგი კოდი აქვს იმისთვის, რომ ფინანსები გამოიმუშაოს და მართოს წესით, ყველაფერი კარგად უნდა იყოს აი ამ კუთხით. Თუ თილისმა გაინტერესებთ, რომელიც აი ამას დაგეხმარებათ, ეხლავე გამოვიცდით 0601, ხო? Угу. Угу. Гамар ამ ადამიანს შეიძლება ხო, ნახეთ როგორ არის ციტრინი. Мистус карги იქნება და ასევე მას ძალიან დაეხმარება ოქროს თევზი. Угу. Цитрини და ოქროს თევზი ესე. Гамарჯობა, გთხოვთ მითხრათ 15.09.85 წელს პირადი ურთიერთობები მაკამ. Ну, იქნებით ესეთი ჩაციკული დამოკიდებულები, გაუშვით царсули исавлет თქვენი დამოკიდებულებთან ბრძოლა, იმიტომ რომ ეს ძალიან ხელს გიშლით თქვენი მიზნების მიღწევაში. Перед ურთიერთობებში თქვენ ხშირად გადიხართ სირთულეებს, იმიტომ რომ царсул მიხსერებას ვერ შლით. Ის გამოცდილება, რომელიც ნეგატიური იყო, მასზე დაშენებული ახალი ურთიერთობა ქმნის პრობლემას. Да, კიდევ ერთი SMS-იც ამოვიკითხოთ და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. Сменელი გწერს, რომ სამი გადაცემა გწერთ და რატომ არ კითხულობთ და აი გაუმართლა ამჯერად. ესე იგი, ეს ადამიანი გახლავთ გლახუნა ერაძე, 23 აგვისტო 1986 წელი. Зогади ცხოვრებისეული მაინტერესებსო. ნახეთ როგორ არის ამ ადამიანს აქვს ძალიან წინაპრების რამე პრობლემა თუ არის? წინაპრების პრობლემა ნამდვილად აქვს. ეს ადამიანი ძალიან იზიდავს ენერგოვამპირებს, ნეგატიურ ენერგიას, სხვა ადამიანების გავლენას, მასზე ადვილად ხდება, მისი ენერგია არის ძლიერი და შეიძლება გახდეს დონური და შეიძლება მისი ენერგია მიიტაცონ სხვებმა. მასში შეიძლება აგრესია განვითარდეს, ეს აგრესია ვერ მართოს და საზოგადოების წინ წარდგეს როგორც სხვა ადამიანი, არა და შინაგანად იყოს საერთოდ სხვანაირი. აი ამიტომ აუცილებელია გავამახვილოთ ყურადღება და ვმართოთ ჩვენი ემოციები. Вмართოთ ემოციები, რომ სწორად იყოს და არ მიცეთ არავის უფლება იმისა, რომ ჩვენი ენერგია წაიღოს, გამოგვიყვანოს და აი ამ კუთხით ჩვენი დეფიციტში ვიყოთ. რაც შეეხება საგვარეულო პრობლემებს, საგვარეულო პრობლემა ძალიან დიდია, მაგრამ თვითონ უკვე იცის და ეს პრობლემა პრინციპში გამოსაცდელია მამაკაცურ ხაზებთან, არის საგვარეულო მამის ხაზების მხრივ არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი გვარდება. Თავადია რომ მოინდომოთ და ყველაფერი დამცავი აუცილებლად ჭირდება, რომ ენერგეტიკულად არ ივამპირონ მასზე. წითელი ძაფი ხელზე შეიძლება რომ მისთვის იყოს ბარიერი, დამცავი სხვა ადამიანების ზემოქმედებისგან, ვამპირობისგან, რომ თვითონ გადარჩეს. Да ზოგადად წითელი ძაფი რამდენად კარგია სხვებისთვისაც, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე რომ კარგი ფაინალგინი ყველას არ შორის, მაგრამ ბევრ შორის ასევე წითელი ძაფი. ხო, წითელი ძაფი ეხმარება ადამიანს დაიცვას ენერგია, აისრულოს სურვილები, დააფიქსიროს თავისი გადაწყვეტილება სამყაროში. თუ ეს ძაფი არის სწორად შემული, ანუ ლოცვა არის მასზე დაკითხული, 90-ე ფსალმუნს კითხულობენ იმ შემთხვევაში, როცა ეს ძაფი
გვინდა რომ დამცავი უნარი კონდეს, თუ გვინდა რომ ოჯახის კეთილდღეობა მოიტანოს, 127 ფსალმუნს კითხულობს მამაკაცი, 123-ს ქალბატონი, შესაბამისად 51-ს თუ გვინდა რომ განწმენდი ენერგია კონდეს და ბევრი შესაძლებლობა არსებობს აი ამ წითელი ძაფის პრაქტიკულად გამოყენებას. თუმცა წითელი ძაფის გარდა ფინანსური კეთილდღეობის არსებობს მწვანე ძაფი. თუმცა სხვა სახის და ფერის ძაფებსაც აქვს ძალიან დიდი ზემოქმედება, მთავარი იყოს ბუნებრივი მატერია, იყოს სწორად დამუხტული, გაძლიერებული, ჩათქმული სწორად და შესაბამისად ყველაფერი სწორად იმოქმედებს. ჩვენ შეგვიძლია რომ შემდეგ გადაცემა დაუთმოთ კვანძების ძალას, ძაფების მომზადებას სწორად და ჩვენს მოყოლებას. და აქ დაიბადა შემდეგი თემა, ხო? ჩვენი გადაცემა შეიძლება ესე იყოს. ვასწავლოთ როგორ უნდა მოვიზიდოთ. კი, ეს ხოთშორის მე მინდა აღვნიშნო, რომ ახლობელმა ჩავმიტანა ისრაელი და ეს წითელი ძაფი და ველოდებოდი თქვენთან დღეს შეხვედრას, რომ რაღაცა სწორედ მომხდარიყო ეს ყველაფერი და ალბათ ხებსაც აინტერესებს როგორ ხდება შერჩევა იგივე ფერის მიხედვით და რა არის სწორად. ლოცვა წაკითხულია. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, ჩვენი ერთობლივი გადაცემისთვის. ეთერში იყო გადაცემა გზა ჯვარედინი. შემდეგ კვირას ჩვენ ძალიან ბევრი SMS-ი გზავნება ჩვენი გადაცემის ფარგლებში და ყველა გზავნილის ამოკითხვა შეუძლებელია ნამდვილად და შემდეგ 4 შაბათსაც ჩვენ აუცილებლად გავეცნობით თქვენს კითხვებს და დავაკმაყოფილებთ ყველანაირად. მადლობა ვინც გვიყურებდა, ვინც გვისმენდა და ჩვენთან ერთად იყო და ერთი კითხვა მაქვს ისევ და ისევ უკრაინაში ომის თემასთან დაკავშირებით. და რამოდენიმე მოიწერა წინა გადაცემის დროსაც და მთელი კვირის განმავლობაშიც აინტერესებთ აი რაღაცა ზოგადი თქვენი შეფასება როგორი შეიძლება იყოს და აქვე სოლიდარობა უკრაინას და უკრაინელ ხალხს. რთული თემა, ბრძოლა მიმდინარეობს, ჯერ არ გაჩერდება პროცესები წინ და წინ წავა, თუმცა 20 მარტიდან ситуация бევრად უფრო სტაბილური და მართლადი გახდება ვიდრე აქამდე იყო. და შესაძლებელი იქნება მათი უფრო სხვა სახით მოლაპარაკებები. ბრძოლა სხვა სახეს მიიღებს. თქვენ აღნიშნეთ გადაცემის საწყის და მაგდამაც ვიკითხე, ანუ ეს ყველაფერი უფრო სტაბილურ სახეს მიიღებს, ესე იგი 20-21 მარტი. ამ შემთხვევაში საქართველოს როლი უფრო მნიშვნელოვანია, საქართველოს შეუძლია ეს პერიოდი საკუთარი გაძლიერებისთვის, შედგომისთვის, კეთილდღეობისთვის გამოიყენოს და ნუ დავკარგავთ აი ამ შესაძლებლობას. მე წინასწარმეტყველებაში 2019 წლის მიწერია, რომ საქართველო და ქართველებს სჭირდებათ განკურნება, დახმარება და ეს სიტუაცია, რომელიც ახლა შეიქმნა, ჩვენი გვიწერია, თქვენ შეგიძლიათ შეგვიძლია შემდეგ გადაცემაში ეს გავიმეოროთ და ის პროცესები ახსნილია. შესაბამისად, ჩვენ თუ აი ამას გამოვიყენებთ ჩვენი კეთილდღეობისთვის, ხელის უფლება და ხელი უფლის ამ ყველაფერში ჩაერევა, შეგვიძლია რომ საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესად ვაქციოთ, გარდამტეხ პროცესად, როგორც ეს აღმოჩნდა და არის ბევრი ქვეყნისთვის გარდამტეხი პერიოდი. პოზიტიური თუ ნეგატიური, აი ეს უკვე უნდა წარმართოთ ჩვენ თვითონ. ჩვენ ამ თემას შემდეგ 4 შაბათს აუცილებლად დაუბრუნდებით და აქვე პატარა ანონსი შემდეგი ჩვენი გადაცემის თემის. საგვარეულო ძალას ვაგრძელებთ. ძაფები, წითელი, მწვანე, მათი დანიშნულება, ზემოქმედება, ლოცვები, რომელიც უნდა წავეკითხოთ, წესები, როგორ უნდა შევიბათ.
შესაბამისად ჩვენ შევხვდებით პროგნოზ, თუ როგორ უნდა გავატაროთ შემდეგი პერიოდი და როგორ უნდა მოვემზადოთ იმისთვის, რომ ჩვენი ენერგია, ჩვენი საგვარეულო, ჩვენი ოჯახი იყოს ძლიერი აი ამ პერიოდის მანძილზე და უპასუხებთ იმ კითხვებს, რომელსაც თქვენ მოიწერებით. Темები, რომელიც თქვენ ესე გჭირდებათ, შეგიძლიათ მოიწეროთ, ჩვენ ამ თემებს აუცილებლად გადაცემას გავაკეთებთ და სიამოვნებით თქვენ სამსახურში. Я учебу გავითვალისწინებთ. კი ბატონო, და თქვენ სამსახურში ვიქნები. Დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. Შემდეგ 4 შაბათამდე ნახვამდის.